გამარჯობა, მე მქვია ნატო ალხაზიშვილი და ვცხოვრობ ყიფშიძის ქუჩაზე. ჩვენთან მიმდინარეობს ძალიან დიდი მშენებლობა, აი ამ წუთასაც გესმით ალბათ მისი ხმა. ეს დიდი მშენებლობა მიმდინარეობს იმ მოტივით, რომ უნდა დაიცვან დაზარალებულთა უფლებები, რომლებიც დაზარალდნენ შეჩერებული მშენებლობების გამო 1980-იან წლებში. მაშინ უნდა აშენებულიყო ერთი კორპუსი, მაგრამ ეხლა შენდება სამი კორპუსი, 16, 19, მე მგონი და 26 სართულიანი კორპუსები. ჩვენ ამაზე რამდენიმე კორპუსი და მთელი ყიფშიძის მოსახლეობა იბრძვის, იმიტომ რომ ჩვენ მოველით, რომ ამ კორპუსების მშენებლობა და სხვა მშენებლობების, რომლებიც ყიფშიძისა და ჭავჭავაძის კვეთაზე მიმდინარეობს, აი ახლა ამ წუთას, ამის გარდა რამდენიმე სხვა კორპუსიც არის, ჩვენ მოველით, რომ აქ იქნება სატრანსპორტო პრობლემები, გვექნება, გვექნება წყლისა და კანალიზაციის მომარაგების პრობლემები, გვექნება უჰაერობის პრობლემები, გვექნება ჩვენი ბინების დაბნელებისა და ჩვენი ბინების გაუფასურების პრობლემები და ცხოვრება იქნება გაუსაძლის. ჩვენ ცადეთ, ესე იგი, გვებრძოლა, მიმართეთ მერს, მიმართეთ არჩევნების წინ, სხვათა შორის დაგვპირდა ჩვენ საკრებულოს თავმჯდომარე ყემალაძე, ამჟამინდელი და მაშინდელიც, რომ ისაუბრებდნენ ინვესტორთან აი ამ სართულების დაკლებასთან დაკავშირებით და ადგილმონაცვლეობასთან დაკავშირებით. არჩევნების შემდეგ, რაც ეკროლია, ეს ადამიანი დაიკარგა და საერთოდ ხმას აღარ გვცემს და ჩვენს ტელეფონის დარეკვაზე არ პასუხობს. ამასობაში გაირკვა, რომ ეს შპს გუმბათი ჰოლდინგი, რომელიც აშენებს ამ კორპუსს, მან შეიცვალა მფლობელობა და ერთ-ერთი პარლამენტის წევრის შვილები არიან, ასე ვთქვათ, მფლობელობაში შესულები წილში. ჩვენ მივმართეთ სასამართლოს, თუმცა პროცესი ჯერ კიდევ არ არის დანიშნული. და თქვენ ალბათ დაინახავთ, რომ აქ უკვე ერთი ხუთი სართული ამოშენებულია და ხვალაც რომ დაინიშნოს პროცესი და სამართლიანადაც რომ გადაწყდეს, რომ ეს შენობა შენდება ბევრი დარღვევით, როგორც სატრანსპორტო თვალსაზრისით, ასევე ქალაქ დაგეგმარების თვალსაზრისით, და ჩვენ გვაქვს ამისი მტკიცებულება და ექსპერტული დასკვნები, ეს რომც მოხდეს, რა უნდა ვუყოთ აი ამ ხარჯს, რომელიც ამ ადამიანებმა უკვე გაწიეს, ხო? ეს მშენებლობა რომ შეჩერდეს, რა უნდა, რა ეშველა? შესაძლოა რომ სასამართლომ მხოლოდ ამ მოტივითაც კი არ შეაჩეროს ეს მშენებლობა, რომ უკვე ძალიან დიდი ხარჯი არის გაწეული. ასე რომ აქ საქმე გვაქვს ძალიან დიდ უსამართლობასთან. ჩვენი და იმავე ხალხის, სხვათა შორის, ვინც აქ უნდა იცხოვროს, ისინიც ძალიან უხარისხო პირობებში ცხოვრობენ, არც იმათ არ ექნებათ შუქი, იმიტომ რომ შესაბამისად ჩვენი სახლებიც დაუფარავს მათ შუქს, ტრანსპორტის პრობლემა იქნება უდიდესი და ასევე წყალმომარაგების, ასე გვგონია ჩვენ. და არ ვიცი, პატრონი არ ყავს მოკლედ ამ ქალაქს და კონკრეტულად ყიფშიძის უბანს. ეს არის, მე მგონი, ჩვენი დასკვნა. დიდი მადლობა.